კენჭისყრის პროცესი დასრულდა, საარჩევნო უბნები 8 საათზე დაიხურა. საუბნო საარჩევნო კომისიებში უკვე დაწყებულია ხმების დათვლის პროცესი. არჩევნებმა მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე მშვიდ გარემოში ჩაიარა. 20 საათის მონაცემებით არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 1,485,362 ამომრჩეველმა, რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 43.31%-ია. 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე 20 საათის მდგომარეობით ამომრჩეველთა აქტივობა იყო 46.6%. რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ხონის 22 საარჩევნო უბანზე შეიჭრნენ უცხო პირები და დაამტვრიეს საარჩევნო ყუთი. სამართალდამცავები უკვე ადგილზე იმყოფებიან და მიმდინარეობს შესწავლა. დეტალურ ინფორმაციას ამ ფაქტთან დაკავშირებით მოგვიანებით მოგაწვდით. ცნობისთვის, ეს არის სოფელი ძეძილეთი. თვითმართველობის არჩევნებზე ბიულეტენებისა და კანდიდატების სიმრავლიდან გამომდინარე, წინასწარი შედეგების დათვლა საპრეზიდენტო არჩევნებთან შედარებით მეტი დრო დაჭირდება. ასევე გაცნობებთ, რომ მას შემდეგ, რაც ესკომ მიიღებს საუბნო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელ ოქმებს, ეს დოკუმენტები დაუყოვნებლივ აიტვირთება ცესკოს ვებგვერდზე results.cc.gov.g და ყველას ექნება საშუალება, რომ თვალი ადევნოს ამ პროცესს. საარჩევნო ადმინისტრაციის სახელით მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამომრჩევლებს და არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს საარჩევნო პროცესის მშვიდ გარემოში წარმართვისთვის.